საქართველოს პარლამენტის მიერ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში შეტანილი ცვლილებების მიხედვით თვითმმართველი თემი თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობას 45 საშტატო ერთეული დაემატება. გამგეობის ინფორმაციით, ლევან ბერძენაშვილის თქმით 45 სპეციალისტი სოფლებში გამგებლის წარმომადგენლებთან ერთად იმუშავებს. გამგეობის მიერ გამოცხადებულ კონკურსში ცვლილებებია წამყვანი სპეციალისტისა და სპეციალისტის ვაკანტური ადგილის დასაკავებლად კონკურსი თავიდან გამოცხადდება. ბერძენაშვილი აღნიშნავს, რომ ამ პოზიციებზე კონკურსის ახლიდან გამოცხადების საფუძველი სახელფასო სარგოს კლება გახდა, რაც ახალი საშტატო ერთეულების დამატებამ გამოიწვია. გამგეობა კონკურსის ვადის შესახებ ინფორმაციას მონაწილეებს ელექტრონული ფოსტის მეშვეობით უახლოეს დღეებში აცნობებს. სპეციალისტები მიმაგრებულები იქნებიან სოფლებში ადმინისტრაციულ ერთეულების წარმომადგენლებთან და პარალელურად მათთან ერთად გასწევენ იმ სამუშაოს, რაც დაკისრებული აქვს გამგებლის წარმომადგენელს. ეს ცვლილება შეეხო მუნიციპალიტეტის ყველა სტრუქტურული ერთეული სპეციალისტს და შეეხო წამყვან სპეციალისტს. რაღაც წამყვან სპეციალისტის პოზიციაც გაიზარდა რამდენიმე ერთეულით. კანდიდატებს მიეცემათ შესაძლებლობა ახლიდან შემოიტანონ განაცხადები და ამ ყველაფერთან ერთად მინდა გითხრათ, რომ უკვე გამოცხადებული კონკურსი ძალაშია გარდა სპეციალისტებთან და წამყვან სპეციალისტებთან მიმართებაში.